GPC-ის მობილური აპლიკაცია შენს ტელეფონში. შეერჩიე სასურველი პროდუქტი და მოიძიე რომელ აფთიაქში აი ხელმისაწვდომი. იპოვე რუკაზე GPC-ის უახლოესი აფთიაქი და მარტივად მიაგენი მას. გამოიყენე შენი ტელეფონის ეკრანი ნებისმიერი შესყიდვისას ზღარბი ბარათის ნაცვლად. ჩამოთვლითი აპლიკაცია გააქტიურე ელექტრონული ზღარბი ბარათი და მოიგე 10 iPhone 6-დან ერთ-ერთი. გადაიღე სურათები GPC-ის მობილური აპლიკაციით და მიიღე დაბეჭდილი სურათები შენს მიერ არჩეულ აფთიაქში. GPC ვიზრუნოთ სიცოცხლეზე.